ამე დიო შევ ნახავ როგორ ხდება ცხრილების შექმნა. გადავდეთ აქ, დამატების შექმნა, ხო? და აუჩიოთ ეს ცხრილი. და მე ვაჭერ ამ ღილაკს. აკვირდეთ სათაურს. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ლოგიკური ამოცანა. ხო? და აკვირდეთ ამ ამოცანის დავალებას. და შემდეგ ვწერთ უკვე ამ დავალებისთვის შესაბამის სვეტებს და სტრიქონებს, ხო? და ამოცანები გიკითხება, ვინ რამდენ სათულიან სახლში ცხოვრობს. პირველი, მეორე და მესამე. ამის თანმიმდევრობა შეგვიძლია შეცვალოთ აქედან, ეს ისრებით, ხო? ეს გადავა ზემოთ ქვემოთ. და ასე შეიძლება თვითონ ეს ყველა სტრიქონი გადაიტანოთ ქვემოთ, ხო? ერთად. დავაბრუნოთ უკან. და აქედან დაამატებთ ახალ სტრიქონს. ეხლა ნახოთ შემდეგი. და ახლა აქ უნდა მივუწეროთ სწორი პასუხები, ხო? პირველი სვეტის შესაბამისი, თქო, ლადო რომელ სახლში ცხოვრობს და ასე შემდეგ. ნახოთ ამოცანა. ესე იგი ზურა ცხოვრობს 10 სართულიან სახლში, ესე იგი ზურა არის მეორე, ხო? აქაც წერთ მეორეში. მეორე სვეტში მივუწერთ. 10 სართულიანი. გელა ცხოვრობს 5 სართულიანში, ესე იგი. და ასე შემდეგ მივუწეროთ, ხო? კარგი, ახლა უკვე მივუწერეთ სწორი პასუხები, ხო? პირველ სვეტში გვიწერია ლადო, ის ცხოვრობს 5 სართულიანში და ასე შემდეგ. ყველასვე თავის შესაბამისი ვარიანტი აქვს მიწერილი, ხო? პირველ ხაზზე და მეორე ხაზზე. აქედან შეგვიძლია დამატოთ ახალი ხაზი, ახალი სტრიქონი და ჩამოწეროთ დამატებით სვეტები. აქ არის დამატებითი პარამეტრები, ამას კიდევ ნახავთ. და აქვე არის ესეთი ორი ბლოკი, ხო, ეს არის უკავშირი, თუ თქვა სწორად მონიშნა ყველა. რა ტექსტი გამოჩნდება და ასევე შეგვიძლია მივუწეროთ დახმარე ტექსტი, ხო? ნახოთ ახლა როგორ გამოიყურება ეს დავალება. აგერ გამოჩნდა თავიდანო ჩვენი ამოცანა, რომელიც ისევ შეგვიძლია გამოვაჩინოთ აქედან და აქ ხდება ჩაწერა შესაბამისი პასუხების. დავბრუნდეთ უკან, ნახოთ ის დამატებითი პარამეტრები. მაგალითად, როგორც დავალებაში წერია, უკვე როგორც დავალებიდან უკვე ცნობილია, ზურა ცხოვრობს 10 სართულიან სახლში. ამიტომ შეგვიძლია ეს უკვე გამოვაჩინოთ ეს ინფორმაცია, ხო? ამისთვის დავაჭერთ ამას. მეორე სვეტი რო გამოჩნდეს, ხო? თორე გადავიდეთ დავალებაზე ისევ. უცხადოთ ეს უკვე თვითონ აისახა. და დანარჩენი პარამეტრებიც შეგვიძლია ნახოთ უკვე ფორმით, გარკვეული ფორმით ცვლის ამ დავალებას, ამას ნახავთ, ხო? და შეგვიძლია დავასრულოთ ახლა ეს. ბოლოს ვაჭერთ ამას დანარჩენ შენახვა. უცხადოთ ეს ამოცანა შეინახა ჩვენს დანარჩენებში, ხო? ახლა ჩავდეთ ქვემოთ, ნახოთ რა არის აქ. აქედან შეგვიძლია გაზიარება ამ დავალების ამ პირდაპირ ბლოკში ან სხვანების მიერ საერთოდ ჩაშენება ან გადმოწერა სხვა პლატფორმებისთვის. დამატებით შეგვიძლია გახადოთ საჯარო ეს დანარჩი ან შეხვიდეთ და ისევ ცვლილებები შეიტანოთ. ასევე შეგვიძლია ანალოგიური დანარჩი შექმნათ და აქ არის რამდენიმე ვარიანტი, როგორ შეიძლება ეს გააკეთოთ. ახლა გადავიდეთ აქ ჩემი დანარჩები და აქ როგორც ხედავთ გამოჩნდა ეს დავალება. ჯერჯერობით სულ ეს არის, მადლობა ყურადღებისთვის.